სოფელში ხანდახან ფიქრობენ, რომ სახელმწიფო სერვისი ქალაქთან ასოცირდება, განსაკუთრებით მთაში. Ამ კონცეფტით ჩვენ ეს რეალობა შევცვალეთ და დღეს სოფლის მოსახლეობას 200-მდე სერვისის მიღება შეუძლია. სოფლიდან გაუსვლელად კომფორტულ გარემოში რამდენიმე წუთში ერთი ფანჯრის პრინციპით. სოფლის ახალგაზრდებს აქვთ ხელმისაწვდომი წიგნი, უფასო ინტერნეტი და ხელმისაწვდომი ახალი ტექნოლოგიები. სოფლის მოსახლეობა შეხვედრების დარბაზს, ტრენინგებისთვის, სოფლის ცხოვრების საჭირო როტო საკითხების გადაჭრისთვის ან სახელმწიფო ენის შესწავლისთვის იყენებს. საქართველოში ამ კონცეფტმა სოფლისა და ქალაქის მოსახლეობა ერთმანეთთან გაათანაბრა. ცენტრი კომფორტისა და თანამედროვეობის ნიშნად იქცა თითოეული მაცხოვრებლისთვის განურჩეულა დასაკისა რელიგიური თუ ეთნიკური კუთვნილებისა. 2015 წელს ჩვენ 13 ცენტრს გავხსნით, პრიორიტეტი მივანიჭეთ მთიან რაიონებს, კონფლიქტის ზონას და მიუვალ ადგილებს, სადაც მინიმუმ 2000 მოსახლე უნდა ცხოვრობდეს. მშენებლობისას ეს სოფლები თითოეული აგურის დადებას დიდი სიხარულით ხვდებიან. აქ არის განთავსებული საზოგადოებრივი ცენტრის 24-საათიანი მომსახურების სივრცე, სადაც მოსახლეობას საშუალება აქვს ისარგებლოს ბანკომატით, სწრაფი გადახდის აპარატით და სკაიპის ოთახით. ეს არის მომსახურების სივრცე, აქ მოქალაქეებს საშუალება აქვს ისარგებლონ 200-ზე მეტი საჯარო სერვისით, მიიღონ პასპორტი და პირადობის მოწმობა, ისარგებლოს სოციალური დახმარებით, განახორციელონ ქონების რეგისტრაცია, მიწის გადაფორმება. ასევე ცენტრში განთავსებული არის კერძო სექტორი, ბანკის და სატელეკომუნიკაციო კომპანიის სახით. ძალიან გვეხარია, რომ ესე გორში არ წავიდეს ადამიანი და აქვე იყოს ეს გლეხტათვის უფრო ადვილია და უფრო კარგია. გინდათ პენსია იყოს ადამიანმა, გინდათ აი ეს გაზის გადარიცხვები რომ არის, შუქის გადარიცხვა თუ რაცა, ძალიან კარგია და ძალიან ადვილია. ცენტრში განთავსებული არის საკონფერენციო ოთახი, სადაც საშუალება აქვს დაგეგმონ და განახორციელონ სხვადასხვა ტიპის ღონისძიება. რისთვის შეიძლება გამოვიყენოთ სოფელში აი ეს ცენტრი? სოფლიდან გაუსვლელად მოსახლეს ექნებოდა საშუალება პირადობის მოწმობაც გაეკეთებინა, რაღაც მიწის კადასტრი, აქ ძალიან ბევრი საკითხები იყრის თავს სოფელში, ძალიან რთულია და ეს არამარტო ჩვენ სოფელს ემსახურება, აქ არის სხვა სოფლები. ჩვენ დავგეგმეთ, რომ აი ამ შენობაში თვეში ორჯერ მაინც შევიკრიბოთ რასაკვირველია სხვადასხვა აუდიტორიასთან და გავაკეთოთ სხვადასხვა ღონისძიებები. პირველი ღონისძიება, რომელიც უკვე დაგეგმილი გვაქვს, არა ქალთა ძალა. საზოგადოებრივ ცენტრში ადგილობრივ მოსახლეობას საშუალება აქვს ისარგებლოს ელექტრონული ბიბლიოთეკით, აქ განთავსებული არის კომპიუტერები და მოსახლეობისათვის ხელმისაწვდომია უფასო ინტერნეტი. ელექტრონული ბიბლიოთეკის საშუალებით მოსახლეობას წვდომა აქვს სხვადასხვა ელექტრონულ გამოცემებზე და ასევე განთავსებული აქვს ფიზიკური ბიბლიოთეკა. ხშირად მოვდივარ საზოგადოებრივ ცენტრში, ვიყენებ ელექტრონულ ბიბლიოთეკას, ინტერნეტს, რაც ეს ყველაფერი ჩვენთვის არის ხელმისაწვდომი და არის უფასო. ჩვენ გავიარეთ ქართული ენის კურსები. მე ვისწავლე სახელმწიფო ენა. ჩემთვის საჭირო იყო მისი ცოდნა, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქე ვარ და აუცილებელია ენის ცოდნა და მე მინდა სწავლა გავაგრძელო თბილისში. საზოგადოებრივი ცენტრის კონცეფცია შემუშავდა პროექტის ელექტრონული მართველობის დანერგვა ადგილობრივ თვითმმართველობებში, რომელსაც სააგენტო ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს. We are looking very forward to complete the second phase and to have the EU present on the ground and that the Georgian local authorities are efficiently, transparently and effectively providing services to the benefit of Georgian citizens in rural areas, local population. I think this is a very valuable effort and we know that it got our internal rewards and acknowledgements and we also think that this is something that can be extrapolated and presented for other fields. ახალ საზოგადოებრივ ცენტრებში მოქალაქეებს შეეძლებათ მიიღონ სანოტარო მომსახურება, ასევე უფასო იურიდიული კონსულტაცია.